2008 წლის აგვისტოს ომის მე-4 წლის თავთან დაკავშირებით ლტოლვილთა და განსახლების სამინისტრომ განცხადება გაავრცელა საქართველოს მთავრობამ. ქართველი ხალხისა და საერთაშორისო საზოგადოების თანადრომით შეზო კრიზისულ სიტუაციაში იძულებით გადაადრილებული პირების ჰუმანიტარული დახმარებით და თავშესაფრით მოკლე ხანშიტი საცხოვრებლებით უზრუნველყოფა. სამინისტრო განაგრძობს იძულებით გადაადრილებულ ადამიანებს ზრუნვას მათ უსაფრთხო და ღირსეულ დაბრუნებამდე საკუთარ მიწა-წყალზე. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადრილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტრო და პირადად მინისტრი პატივს მიაგებს დაღუპულთა ხსოვნას. ნათქვამია განცხადებაში.